შეკრებილი ვართ ჩვენი რეგიონის მოსახლეობა, ძირითადად ახალციხელები. ჩვენ შევიკრიბეთ, რათა პროტესტი გამოხატოთ იმის გამო, რომ ადამიანი, ვინც საფუძველი ჩაუყარა ჩვენს ქალაქში და ჩვენს რეგიონში ისეთ პროექტებს, ამაც მისცა შანსი ახალციხეს გავხდარიყო მძლავრი ცენტრი საქართველოში. Გაძლიერებულიყო ეკონომიურად ახალციხე, შექმნილიყო ბევრი სამუშაო ადგილი და ვის ყველაფერი ამას საფუძველი ჩაუყარა ძალიან უსუსური ბრალდებები დღეს დაბატონებულია. ჩვენ მოვიდით პროტესტის გამოსახატად. არა ვარ წინააღმდეგი, რომ გაგრძელდეს გამოძიება, ჩატარდეს გამოძიება და დადგინდეს ბრალეულობა ამა თუ იმ პირის, მაგრამ მისი დაკავება მიგვაჩნია უკანონოდ, ვინაიდან აქვე გამოძიება როგორც ასეთი პატიმრობა არ არის მიზანსწონილი ბანომერად უსუსრო შეეფარდოს და მისი თვადღირაობა სხვა გონძიება თავისუფლად შეიძლებოდა რომ გამოყენებულიყო მის მიმართ და გაგრძელებულიყო გამოძიება აპროტესტებს მის დანაბადებით. გაგრძელებ დრო ბანომერად შემი არის დაჟენილი რეფორმატორი კაცი, რომელიც მე ვერ წარმოვიდგენია რომ ციხეში თუ მაიძეს ადამიანი.